მინდა მიმართო აღმასრულებელ ხელისუფლებას ბათუმ პრემიერ-მინისტრს, რომ გამოცხადდეს კონფლიქტის პირა სოფლები განსაკუთრებული მზრუნველობის დროებით ზონებად და საქართველოს ხელისუფლებამ მაქსიმალური ყურადღება დაუთმოს აი აქ არსებულ პრობლემატიკას და მე მინდა დავადასტურო, რომ პრობლემები ძალიან ბევრია და ვფიქრობ, რომ საქართველოს ხელისუფლება გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ეს პრობლემები იქნას გადაჭრილი. გამომდინარე იმ შექმნილი ვითარებიდან, იმ აჟიოტაჟიდან, რომელიც განვითარდა უკანასკნელ დღეებში, მე როგორც გორის მაჟორიტარმა დეპუტატმა, ასევე საქართველოს მართველი კოალიციის პოლიტსაბჭოს წევრმა, გადავწყვიტე, რომ ეს დღეები, ეს ღამე განსაკუთრებით ვიყო აი ამ სოფლის მოსახლეობასთან ერთად, რათა ვფიქრობ, რომ ოდნავ მაინც შეუმსუბუქო ის ტვირთი, რომელიც ამ მოსახლეობას აღელვებს, აქ არიან ბავშვები, ქალები, რომლებიც ნერვიულობენ, რომ გარკვეული ექსცესები არ მოყვეს იმ ყოველივეს, რაც მოხდა, და გადავწყვიტე, რომ ეს ღამე აი ამ ადამიანებთან ერთად გავათენო ამ ღამეში და ამ ღამეს და ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ესეც იქნება გარკვეული გარანტია იმისა, რომ ამ სოფელში იქნება მშვიდობა.